წარსულის ნისლებში გახვეული კოლხური ზეპირსიტყვიერების მარგალიტების ძიება, კოლხური ეთნოგრაფიული ვარიაციები გადაცემათა ციკლში ოდაბადეში კინოხონი ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 18 წუთზე ათინათის ეთერში. გადაცემის ოდაბადეში კინოხონი ინიციატორი და სპონსორია ზუგდიდელი იური ვეკუა. საღამო მშვიდობის, დღეს ხუთშაბათია და ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 18 წუთზე გაოდებათ გადაცემა ოდაბადეში კინოხონი, რომელიც შეგიძლიათ მოისმინოთ FM-ზე 105.9 ლაივში, ასევე ინტერნეტით radio@latinati.gr და ყველა გადაცემის ჩანაწერი ნახოთ ვებგვერდზე, ამავე მისამართზე და რა თქმა უნდა YouTube-ზე. ეს არის გადაცემა ჩვენს ისტორიაზე, კულტურაზე, ეთნოგრაფიაზე. გადაცემა გადის ორ ენაზე, მეგრულად და ქართულად და მარტო ჩვენ გვაქვს ასეთი გადაცემა, დასახელწოდებით ოდაბადეში კინოხონი, ძალიან ამაყები ვარ და მე გადაცემას ყავს ასევე ორი წამყვანი, მე სოფია ხოზიშვილი და ისტორიკოს მკვლევარი ლაშა ჯიქია. საღამოშვიდობის ბატონო ლაშა. საღამოშვიდობის ქალბატონო სოფიო, მივესალმები რადიო ათინათის მსმენელებს. ვანჯგირობუაჩკი რადიო ათინათის მარჩგილებ, მიგახვამანთ მარაშნას, ორანჯგირობუარ შებუდან. მიგახვამანთ მახოლო, ეს მათთვის ვინც პირველად გვისმენს, ან ეს არის შემოგვიერთდა. აქ ჩვენ სანამ ქორწილამდე მივედით, თელი ინსტიტუტები გამოვიარეთ, ასე არის ბატონო. კი ბატონო. ანუ ნიშნობის იმდენი ფორმა, ნუ სამეგრელო ძალიან მდიდარია. ველანაირად ეთნოგრაფია აქვს ასწავლი. ამიტომ და ისტორია. ამოუწურავი თემაა და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ მოკლედ კონკრეტულად მოგაწოდოთ ის მნიშვნელოვანი თემები და გავამახვილოთ ყურადღება, რაც მაშინ აუცილებელი იყო და დღემდე ამათუ იმ ფორმით მოაღწია. კი ბატონო, ანუ საყოველთაოდ აღიარებულ ტრადიციების გვერდით არსებობდა კიდევ სხვა ერთგვარი სახესხვაობები და სწორედ ამაზე გვაქ ამ ბოლო პერიოდში აქცენტი გაკეთებული. არი ფიქრო ჩვენმა რადიოსელმა, რომ სამეგრელოში იყო სულ ძალადობა და ძალით ხდებოდა დაოჯახება. ხება ოჯახში არა პირიქით აქ უპირატესი იყო ტრადიციული ქორწინება, ქალისა და ვაჟის სიყვარული, მაგრამ სამწუხაროდ მე რაი გვიან შუა საუკუნეებში, როდესაც პატრიარქალური განწყობა ისევ გაძლიერდა საზოგადოებაში, მთიდან მოწოლილი მოსახლეობა თან მოქონდათ ის თავიანთი პატრიარქალური წესჩვეულებები და სწორედ აი ასეთ ერთ-ერთ თემაზე გვექნება დღეს საუბარი, რაც არის ტყიაშმინო ოთამა. ტყიაშმინო ოთამა, ლაბაშაშ მიკოპონუა ქონდა? კი ბატონო, წინა გადაცემა იყო ლაბაშაშ მიკოპონუა. ეხლა ვაქვს ტყიაშმინო ოთამა. კი ბატონო. აი უკვე რაღაცა სათაურიც ძალიან ბევრ ამის ამბობს. აბა ბატონო ლაშა, გისმენთ მუშარე საქმე. ხო. ხო, სულ ბატონო სოფიო, მასე თის უდანკ გეგნორჩათ მურთე ტყიაშმინო ოთამანთინა. სამარგალოს მუჭოთ წოხლენი რადიო გინოჩამოთკითენ საოსურო შხომლაფაშ გარდა ხოლორდუ ჩილდო კომონჯო გინორთაშ თიშნერ ფორმებ ნამუსო ძალით შანუას უძახუდეს. თეს ბოშიშიანებ თიმბორჯის აკეთენდეს მუჟამის საოსურო თოლ გედვალირ ზღაბიშიანებ მოჯგირალაშე კატეგორიული ვარიას უწინდეს და ათე ღანკით საოსუროშ მასკერებწკმა მორაგად გლახად გეთებუთ. საოსუროშ ძალით ხვამლაფადო ხოლო ძალით შანუა ცღაბიშ ფანიაშო მანგარ ონჯღორე დიკოროცხუდ და ვარდუო გიშარჩქინელ დუდ მახვენჭ კათა ვერჩერიებუთ ათე ამბესენ შილებეთ ათე ბანძღინს კოჩი ხოლო ქიმშაღურკონ. სამარგალოს მჭობ თქვით წოხლენ გინოჩამასენ საოსუროშ ძალით შანუა სუმ ფორმარე ამდღანერ დღაშარჩქინელო მოულირ თენარე ლაბაშაშ მიკოპონუა ტყიაშ მინო ოთამა და ქუდიშ ფაჩუა. წოხლენ ჩკინ რადიო გინოჩამას ქიფჩით ართი თენებში ნამუსუ ჯოხო ლაბაშაშ მიკოპონუა. ამდღა ქიფჩიებუთ მაჟრა ფორმაშე ნამუთ ჩქინელე მუჭო ტყიაშ მინოთამაშ ჯოხონა. ასე მურდუ ათე ტყიაშ მინოთამაშ ტრადიცია. სამარგალოს საოსუროშ ხეშა აშავთამაშე ართიან ფორმარდუ ზღაბიშ ოხორე უდეს სასინთოლც საკუმოც თოფიშ ტყიაშ მინოთამა. ათე წეს თიშ კარკანტიათ მაზირაფალდუ ნამუ და მუჟამს ზღაბიშიანებ კატეგორიულე ვარიას ქოთქვანდეს ბოშიშ მოჯგირალაშე სასინჯო დო მუშ ფანია ზღაბიშიანებწკმან ტერალას გარჩქინანდეს. ათე აკონტერაფილ ფანიეფიშ აკორიგას მიდგაინ ვარდუ ოშკას ქიმშაუნუდუ დო თენებს გაკარიგენდუნ თარღ განხოლო ბოშის ოკოდუნ თეშ გაკინწყუაფუდუნ თიმბორჯის სასინჯო გომორძგუაშ სიმბოლურ შანათ მუშ უდეშა დორთეც მეზობელეფიშ ორჩქილეთ თოფიშ ტყიას უმოსო ჟაკანს გაათანთ. ოსინთოლშე ტყიაშ მინოთამაი წეს გვალო ნაგვიანა ბორჯიშარ ჩქინელე შონეს ხოლო მუჭოთ იძირენ ათე წეს უმოსო გვალაშ მახორუებს ნოღვენა. უკულ ნაგვიანა ფეოდალურ პერიოდის გიმურთენარ ზენიშ მახურუეფიშ ოფაშა. მუჭოთ
ეთნოგრაფიული გიშაკრები მოძრანან ათე ჩქინი ნარაგადის ამანგარენს შხვა ეთნოსების ათეჯგურა ტრადიციების ფიქსაცია მაგალთო საუსუროშ ხეშა აშავთამაშო ვარდა ცხაბიშ ქოია ქარაგადესკონ თი ღანკით ტყუიაშ მინოთამადო თოფიშ გოთამაიც ეს გოფაჩილო იძირე აფხაზეფიშ ჩეშნეფის ოშებიშ რინას კანკარე კათაშ რინას ჩქინელი ათე ღანკით ცხაბიშ მულიარენჭ უდეშ სასინთოშა საკუმოშა შქვილიშ სასთაგანიშ ვარდახოლე მართახიშ მინოთამა ტყუიაშ მინოთამაშ ტრადიცია მუჭოთ დიარა შხვა ელემენტეფის წესი ნოსკილი დეკორდას თიმ ბორჯიშე მუჟამით ცხაბიშ ოსურო მოუნაფა უმოსო ხვამლაფათ ხვადოთ თაშნამუდა ტყუიაშ მინოთამა საუსუროშინ ძალით უნაფა სიმბოლურ ფორმარე თენა თხილერე ნაგვენა ფეოდალურ ბორჯის მუჟამით მიდართ სამიაროშ დეგრადაციაქ მარა თინახოლე ვარაგადერე ნამუდა სამარგალო ჩილდოქომონჯო გინორთა უმოსო ცხაბდო ბოშიშ ართიანიშ ოროფათ ხვადოთ ათე ხვამლაფა ვარ ტრადიციულ დიარაშ ფორმა თენა რადიკალურ ბიჯგირდუდო უმოსო თეს მანგარო უთხილანდეს მარა მუჭოთ თაშინ ცხაბის საუსროთ ხვამლაფას ტრადიცია სამიაროს იშენ ხვადოთ თაშნამუდა ტყუიაშ მინოთამაი წეს ხვამლაფაშ ნოსკილედ მერჩკინა შილებე მარა თინახოლე ვარაგადერე ნამუდა ცხაბიშ ხვამლაფაშ აქტეს ტყუიაშ მინოთამაი წეს მანგოკო ვემურცხუათ თი ლოგიკათ ნამუდა ათე ჟირხოლო ტრადიცია ხვამლაფადო ტყუიაშ მინოთამა ართ მაჟრა ჟუმშოთ ართიანიშ ხასლას ხვადუნა ხვამლაფას მუჭოთ ჩილდოქომუნჭო გინორთაშე ართარ ფორმას მუდგარემბორში ირო ნოღვე მუშ აკანდო თიში იალონ ფორმა მუშ დუდის გინოჩან ცხაბიშ ძალაშ გიმორნაფათ უნაფას მარა ტყუიაშ მინოთამა ოძირანს ლანტის ვარდა ცხაბიშ მასკერებსკომა პიჯიშ აკოდველაშ მეჭირნაფას თიანკი საოსუროთ კორნებული ცხაბ ოსურო გეგნი უნესკონ ჩქინო ინტერესე ტრადიციაშე ჟიმ ოჩამილ ეჭარუეფით მარაგადნა ნამუდა ტყუიაშ მინოთამაშ ტრადიცია შილებე გოფთათ ჟირ სუმანო მართარე ტყუიაშ მინოთამაი წეს მუჟამით თარი ღანკირე ცხაბის საოსუროთ კორნება მაჟრა ტყუიაშ თოპწამალიშ დო ვარდა შხვა მუდგარენი შხვა მეკონიშ გიმორნაფაი წეს ცხაბიშ მასკერებწმა მორაგადიშ ვარდა შანუაშ მეჭირნაფაშ ღანკით ხე ნამუდა მართა ფორმა უმოჯვეშრედო თის კარკანტიად იძირე ძალაშ გემორნაფაშ ელემენტები მუჭო ცხაბიშ ფანიაშთეშ პოტენციურ მანერზეფიშ გეშა ათე ბორჯის ტყვია ძალით გურგინუაშ მაკორნებელ ზალებაშ მაზირაფაშ შანარე ტყვიაშ მინოთამაშ თარი ღანკეთ კორნებაშ ვადოვენჩ ათე ჟირ ფანიაშკას ტერალაშ გორჩქინაშ ტოლრე ხევის დო შონეს შკინელ თოფიშ გოოთამაი წეს ხოლო მაოთამალიშ კორნებაშ ძალით დოვენჯაშ შანა ოკორდას ოინტერესერე მანგა მუსხი მუდგარენი საჭირო დო გურ გაჩამალ გურ გაჩამალ ათნა საშმოსინ თარმე იფეშა გურით გაჩამალ მუშენდა უღუთე მოსამიარო დუ მუშ ნორმეფი ტრადიციები დუ ენა მუწეს უღუთ იფრეცო დო დი წესიშ გინორთელი ასე ათენა თი მუ ტრადიციულ წესერდან თი შემარა თეშახოლე გურ გაჩამალი სადენ ტერელა გვაგორჩკინკო ართიან ტყია ათეს გოდოთა კაი კოჩეხოლე მე შაღურკო ნუ დო ყულთენა თაბაებს გადაეცემო და გადამარტო იმ წუთში მორჩებოდა სისხლის აღება და მთელი ამბები და ხო ეს ფეოდალური ეპოქისთვის დამახასიათებელია კი ბატონო ეს საზოგადოებრივი დეგრადაცია ხდება აი ამ პერიოდში სამწუხაროდ ეს გამოწეული იყო მთელი რეგიონი ისტორია ჩვენი ეთნოგრაფია ვერ გავეცემთ ხო პოლიტიკური მომენტებით იყო განპირობებული თურქეთმა მოახდინა ფაქტიურად შავი ზღვის დაპყრობა ცივილიზაცია უკვე ვერ შემოდის იმიტომ რომ შავი ზღვა გადაიქცა თურქეთის ტბად და შესაბამისად უკვე იზოლაციაში ვართ უფრო დაბალი განვითარების თურქული კულტურით და ამან გამოიწვია ისორედ აი კონსერვაცია ძველი ტრადიციების და გაჭდა ძალადობრივი ელემენტებიც. ხო, აი მთის ხალხის მოძალება შეინიშნება, წახალისებულია თვითონ დამპყრობლების მიერ ეს და შესაბამისად ბარის პრო კულტურული განვითარებული ცივილიზაცია ეწირება სწორედ აი ამ ძალადობრივ ელემენტებს. ძალიან ბევრი საინტერესო დეტალი გამოიკვეთა მეგრულად და აი დარწმუნებული ვარ, ანაკლებ საინტერესო იქნება ქართული. კი ბატონო, ქართულად შევესწრებით უფრო მოკლედ გადმოცეთ, ეს არის ტყუიაშ მინოთამა, დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა, რაც ნიშნავს ტყუის შეგდებას, როგორც წინა რადიო გადაცემაში აღნიშნეთ, მოტაცების გვერდით სამგელოში არსებობდა ქორწინების ისეთი ხერხი, რომელსაც ძალადობით დანიშნა ეწოდებოდა. ძალადობით დანიშნას ვაჟის ხარი იმ შემთხვევაში მიმართავდა, როცა დამოყრების თაობაზე ქალი მშობლებთან წარმოებული მოლაპარაკება უშედეგოდ დამთავრდებოდა. სამგელოში აი ქალი ძალადობით თავისების რამდენიმე ხერხია დამოწმებული, ეს გახლავთ ლაბაშაშ მიკოპონუა, ანუ ლაბაშის მიყუდება, ტყუიაშ მინოთამა, ანუ ტყუის შეგდება და ქუდიშ ფაჩუა, ქუდის სროლა. წინა გადაცემაში ვისაუბრეთ დეტალურად ლაბაშაშ მიკოპონუას რიტუალზე, დღეს კი შევეხებით ტყუიაშ მინოთამ, ანუ ტყუის შეგდების ტრადიციას.
სამეგლოში საცოლის დათავისების ერთ-ერთ ხერს ფანჯრიდან ტყვის შეგდება წარმოადგენდა. აღნიშნული წესი იმის მაუწყებელი იყო, რომ თუ ქალებს ხარე ვაჟთან დამოყრებას არ ისურვებდა, მათ შორის მტრობა ჩამოვარდებოდა. საბოლოოდ თუ მიღწეული იქნებოდა მხარეთა შერიგება და საქმე ვაჟის სასარგებლოდ გადაწყდებოდა, სასიზო გამარჯვების ნიშნად საკუთარ სახლში დაბრუნებული ტყვი თხობს გაისვრიდა. ნიშანდობლივია, რომ ფანჯრიდან ტყვის შეგდების ჩვეულება ცნობილი ყოფილა გვიან პერიოდამდე სვანეთში. ქალის დათავისებისა თუ პირობის შემტკიცების მიზნით ტყვის შეგდებისა და თხოფის გასროლი წესი ფართოდ იყო გავრცელებული მთის ხალხში, განსაკუთრებით ხევსა და სვანეთში და ის სამეგლოში სწორედ აი სვანეთიდან ჩანს გავრცელებული, თუმცა არ არის გამოცრიცხული, რომ მთიანი აფხაზეთიდანაც წამოსულიყო ეს ტრადიცია. აღსანიშნავია, რომ ეს ტრადიცია ხდება ასევე აფხაზებში, ჩეჩნებში, ოსებში. ზოგ ხალხში ცნობილი იყო ამ მიზნით შვილდისა და კაპარჭის მათრახის გამოყენებაც. ტყვის შეგდების ჩვეულება, ისევე როგორც ზოგიერთი ელემენტი საქორწინო წესისა, უნდა წარმოადგენდეს იმ ხანის გადმონას, როდესაც ქალი ცოლად შერთვა მოტაცების გზით ხდებოდა და ამდენად ტყვის აქ უკვე შემდეგი ხანისთვის ქალის ძალის წაყვანის სიმბოლური მნიშვნელობა ჰქონდა შენარჩუნებული. თუმცა აღსანიშნავია, რომ მოტაცება ქორწინების გაბატონებული ფორმა არასოდეს ყოფილა. მიუხედავად იმისა, თვით მოტაცების მრავალ შემთხვევას ყოველთვის ჰქონდა ადგილი. ამდენად მოტაცებითი ქორწინების, როგორც საყოველთაოდ აღიარებული საქორწინო ჩვეულების საწინააღმდეგო ფორმის არსებობის უგულყოფაც შეუძლებელია. ტყვის შეგდების ტრადიცია ძალით ქორწინების ჩვეულების გადმონაშთად მიჩნევა მიზანშეწონილია, თუმცა ის ხდება გაჭირების ჟამს გამოყენებული საშუალების წესა. ტყვის შეგდების წესს მოტაციებას აქვს ვერ დაუკავშირეთ, თუნდაც იმ მარტივი ლოგიკის გამო, რომ ორივე ჩვეულება, მოტაცება და ტყვის შეგდება საზოგადოებაში ერთდროულად ერთმანეთისგან დამოუკიდებლად თანაარსებობს. ასე რომ იყოს, მოტაცებისთვის უნდა დაგვეკავშირებინა ქალის დათავისების მიზნით თოფის გასროლა ხევსა და სვანეთში. მოტაცებას, როგორც ქორწინების ერთ-ერთ სახეს, გარკვეული პერიოდიდან ყოველთვის ჰქონია ადგილი და მისი ადრეული ფორმა გულისხმობდა ქალის ძალადობის წაყვანას. ხოლო ტყვის შეგდება ვარაუდობს ან პირობის შემტკიცებას, ან ქალზე დაქორწინების სურვილის გამოცხადებას გამოხატავს. ამდენად, ჩვენთვის საინტერესო ჩვეულება, ზემო მოტანილი მასალების აუზზე შეგვიძლია ორ ჯგუფად გავყოთ. პირველი ეს არის ტყვის შეგდების წესი ქალზე დაქორწინების სურვილის გამოცხადების მიზნით და მეორე ტყვის, თოფის წამვლის და სხვა რამე საგნის გამოყენების ჩვეულება ქალი მშობლებთან მოლაპარაკების ან ნიშნობის დროს პირობის შემტკიცების მიზნით. ფიქრობთ, რომ პირველი უფრო ადრეულია, არქაულია და მასში აშკარად შეიმჩნევა ძალადობის ელემენტები, როგორც ქალის ოჯახის, ასევე შესაძლო მეტოქეების მიმართაც. ამ შემთხვევაში ტყვია ძალით დაქორწინების სურვილის მოთხოვნისადმი დამორჩილების სამოციქულო ნიშანია. ტყვის შეგდების სურვილის არ დაკმაყოფილება ოჯახებს შორის დიდი მტრობის ჩამოვარდნის ტოლფასია. ხევსა და სვანეთში ცნობილი თოფის გასროლი წესი სწორედ სოლელის ნებისადმი დამორჩილების ნიშანი უნდა იყოს. ძალიან ცუდი ამბავია, ეს არის კარგი და კარგია, რომ ეს არ იყო ისე ხშირად და დიდი ხანი არ გაგრძელდა, ხო ბატონო? კი ბატონო, რა თქმა უნდა, თუმცა ეს ფორმა მაინც ჩვენ გადმოვეცით საზოგადებას, რომ ვიცოდეთ რა არის ეს. ხო, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ჩვენი ტრადიცია, ისტორია და გიზიარებთ ამას, ემსახურება სწორედ ეს გადაცემა. ცნობილი, ნაკლებად ცნობილი და უცნობი მასალები შემოგთავაზოთ. მორიგი რა გვაქვს? სასმელად. აი მესამე ფორმა კიდე, ქუდის ფაჩუა და მოვრჩები ჩვენ უკვე და გადავართ უკვე უფრო კეთილის რახვებიან ქმედებებზე. და მოჩი მოურდა კამპანია ხოლო იმარეს. ანუ მე ჩვენ ვისაუბრეთ მარებელზე, მაჭაკანალის ინსტიტუტზე, რომელიც სამეგლოში ძალიან ძალიან განვითარებული იყო და აქტიურად აი ქორწილი არ შედგებოდა თუ მათ შორის მარებელი არ მონაწილეობდა იგივე მაჭანკალი და მოკლედ როგორი იყო მისი აი ეს თვითონ ამ ინსტიტუტის ძირითადი სახასიათო ატრიბუცია, ამაზე ვისაუბრეთ და გასამჭიელო და ასე შემდეგ, ცოტა კომიკური, ცოტა სერიოზულიც და ასე შემდეგ. თუმცა ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ქალვაჟის აი დაქორწინებისთვის, ფაქტიურად არ აძლევდნენ საშუალებას უფრო სწორედ ქალვას, რომ დარჩენიყვნენ ქორწილის გარეშე. ხო, საინტერესოა, რა თქმა უნდა, ხეირი და სარგებელი უნდა ენახათ. მაჭანკლებზე ფილმები გადაღებულია, სიმღერები მიუძღვნეს, ლექსები, არტიკლები ფუმართულად. ასე გიგი. მოკლედ ასე საინტერესოა, ჩვენი გადაცემების ციკლი გვისმინეთ, მიიღეთ ბევრი ინფორმაცია და სასიამოვნოდ გაატარეთ ყველა ხუთშაბათი. ხუთშაბათს 18:18 წუთზე გელოდებათ გადაცემა ოდაბოდეში კინოხონი FM-ზე 105.9, რადიო ჩინეთ.gr. შეგიძლიათ მოგვისმინოთ ამორ მისამართზე live რეჟიმში, ან ყველა გადაცემა ნახოთ ჩვენს ვებგვერდზე, Facebook გვერდზე ამორ მისამართებზე და YouTube-ზე. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ასეთ საინტერესო გადაცემისთვის. დაგემშვიდობებით თქვენ და დაგემშვიდობებით მსმენელს მომავალ ხუთშაბათამდე. უმრავლესი მადლობა, დაგემშვიდობებით ქალბატონო სოფიო, ძირფასო რადიო ათეთ მსმენელებო, მომავალ შეხვედრამდე სიკეთეს და წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. გადაცემის ოდაბადის კინოხონი ინიციატორი და სპონსორია ზუგდიდელი იური ვეკუა. წარსულის ნისლებში გახვეული კოლხური ზეპირსიტყვიერების მარგალიტების ძიება,
კოლხური ეთნოგრაფიული ვარიაციები გადაცემათა ციკლში ოდაბადეშ კინოხონი ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 18 წუთზე ათინათის ეთერში.